რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ საუბარს საკოლექციო ვინილებზე. კოლექციონერი თამაზ გოშაძე გახლავთ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. დავიწყოთ ქრონოლოგიურად. თქვენ დიდი ხნის წინ დაიწყეთ ვინილების შეგროვება და ალბეთ გაგიჭირდებოდათ საბჭოთა კავშირის დროს, მაშინ იმპორტი განსაკუთრებით დასავლური მუსიკის ჭირდა. ხო, როგორ ახერხებდით აი ამ იშვიათი და რარიტეტული ვინილების შოვნას? მაგრამ ვიცით, რა არის უფრო მეტი ხარული იყო მაშინ, როდესაც ვინილს იშოვით, თან იმას, რაც ძალიან გიყვარდა და მოგსონდა. რა გზებით ახერხებდით? ყველანაირად. მინდა გითხრათ, რომ ყველანაირად, მაგრამ ძალიან ბევრი შემოდიოდა, ნუ იყვნენ რაღაც ჯგუფები, ვთქვათ, მსახიობები, რომლებიც საზღვარგარეთ დადიოდნენ. ამავე დროს მეზღვაურები. ეს ფოთიდან, ბათუმიდან, თქვათ, აი გზა იყო, საიდანაც შემოდიოდა. ასევე მოსკოვიდან, რუსეთიდან და ძალიან ბევრი საინტერესო ფირფიტა შემოდიოდა პრიბალტიკის ქვეყნებიდან, ძირითადად ლიტვიდან. დღეს როგორ პოულობთ საშუალო ისეთ ფირფიტებს? დღეს უფრო აი განელდა, იცით, რაღაცნაირად პლატფორმები, ფორუმები არსებობს და მაგან ცოტა აი ეს მოპოვების სიხარული, მოდით ესე დავარქვათ, ხო? ცოტა განელა, იმიტომ რომ გამარტივდა. ჟინიჩაკ. არა, არ ჩაუკლავს. მერთმა დაგვიფაროს კოლექციონერები, მაგრამ აი ცოტა უფრო შესუსტდა, მოდით ესე. შემსუბუქდა. თუმცა მინდა გითხრათ, როცა რაღაც ვთქვათ, მაინტერესებს რომელიმე ვინილი და სულ არის რა ის რაც მაინტერესებს, მისი მოპოვების მომენტი, ნუ ყოველთვის ძალიან სასიამოვნო, სასიხარულო და ამ შემთხვევაში ბევრი დადებითი ემოცია მოაქვს. მით უმეტეს, რომ შევიკრიბებით ხოლმე უცებ მეგობრები, მელომანები, რომლებიც ვისმენთ ამ ვინილებს, მე ერთმანეთს ვათხოვებთ, მიაქვს ვთქვათ ვიღაცას, ხო, რა თქმა უნდა, ეს თხოვებაც როგორი მომენტია, იცით? თუ კი არ ვიცი, რომ ადამიანს აქვს კარგი ფირსაკრავი, ხარისხიანი და რაც მთავარია, არ იცის მოვლა ფირფიტის, ეგეთ ადამიანს თუ არ იცის ვერ ვანდო ჯერ ფირფიტას. მაგრამ თუ კი ეს ყველაფერი წესრიგშია, მაგ შემთხვევაში არ არის არანაირი პრობლემა და მაგიტომ ჩემი ვინილები ძალიან ხშირად ეხლაც აქ სანამ მოვიდოდი მეგობარს გაუარე და რამდენიმე ვინილი გამოვარტე. შეგვიძლია ვთქვა ჩემიც და მისიც რა რარიტეტული. აქ იცით რა არის, ეხლა არის ყველა რარიტეტული. ეს არის ციგნი, რომელსაც უშვებენ კოლექციონერები, რამდენიმე კოლექციონერია უცხოელი, რომლებიც ყოველწლიურად უშვებენ მაგ ციგს და ამ ციგში მოთავსებულია რარიტეტული ვინილების ყდის ფოტოები. ნახეთ, გადაშალეთ იქით და ნახეთ იქით. მან ინფორმაცია არის უბრალოდ მასზე. და ეს არის აი ქვეყნების მიხედვით, რომელ ქვეყანაში არის გამოცემული აი ეს მრგვალი წერტილები, შუაში თეთრით, ეგ არის აღნიშნული ღირებულების. რაც მეტი აქვს, ეს შავი მრგვალი მით უფრო ღირებულია. აი რა განსხვავს ამ ღირებულებას, რა თქვა, რა კრიტერიუმით იზომება? ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი რამ. აი პრომო ფირფიტა. ყველაფერი. პრომო ფირფიტა, ანუ ლეიბლი, რომელზეც არის ჩაწერილი, რასაც ნუ ჩემთვის ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. აი მინდა გაჩვენოთ, თქვათ, როგორი ფირფიტა, იცით? ჯგუფი, რომელიც ყველამ ვიცით, თქვათ. ეს არის Black Sabbath, ხო? უმეტესობა მიცის, ახალგაზრდამაც. და აი მაგალითად Paranoid. აი კონცერტი. თუ კი გამოიღებ ჩემიდან ვინილს და გამოიღებ ხელზე ეს, ჰა? გენდობიან. მენდობიან, კი. აი ეს ხელზე გადმოაგდეთ, კი ბატონო. აი სწორედ გიჭირავთ იმ ხარით, რომელიც არის საინტერესო. ეგ არის კომპანია Vertigo-ს მიერ გამოშვებული ფირფიტა და მაგ ლეიბლს, აი როდესაც ესეც ქვია სვირლი და ნუ აი ამ Vertigo-ს ფირმის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ვინილები არის გამოშვებული სწორედ სვირლზე. და იცით რა არის? ეს არის მხოლოდ ევროპის გამოშვებები 73 წლამდე, სანამ ეგ ლეიბლი
მაგ სახით იყო, თორემ მერე დარჩა სპეისშიპი, თუ ვიცი, თუ მინახავთ, ეს ხომალდი არის, ეს დაკიდებული. საინტერესოა, ხო, აი სტატისტიკა, თქვათ, აი ვინილების შემოbrunება, ასე თქვათ, ვინილების ადგილი, ხო, აი სიუჟეტში ყო ნათქვამი, რომ სიდებზე დიდი მეტებს ამყარებდნენ, მაგრამ 2001-დან 15 წლამდე სტატისტიკა ეგეთია, რომ ბრიტანეთში და ამერიკაში 80%-ით დაეცა სიდის გაყიდვები და 52%-ით მოიმატა ვინილები, ხო? აი რა ასთვლით თქვენ, აი რა არის ამ შემოbrunების მიზეზი? ხარისხზე მოთხოვნილება გაიზარდა, ნოსტალგია, ბიზნესია, ხარისხი, მუსიკა სხვანაირად ჟღერს. ხოლო ხარისხი და კიდევ ის ტყვილი, რომელიც თავის დროზე კომპანია ფილიპსისგან და სონისგან მივიღეთ, რომელმაც პირველებმა დაიწყეს CD-ის ფორმატში გამოშვება, როგორც ტექნიკის ისე თვითონ CD-ის, რომ არანაირად არ იკარგება ის, რაც არის ჩაწერილი CD-ზე. მაშინ რეკლამები მახსოვს, უხახუნებდნენ დებდნენ, და ვიცი, მაინც უკრავდა და შემდეგ და შემდეგ ფილიპსის რეკლამებს გეუბნებით. და ყველას აგვაქვს ალბათ გაფუჭებული CD-ები გადაყრილი. კი, რა თქმა უნდა. სანაგუეში, ხო? იმიტომ რომ თუ კი გაფუჭდა CD, იმას აღარაფერი აღარ შველის. და თუ მასზე ისეთი რამ გაქვს, რომელიც ჩემთვის არის, ну აი ძალიან ზანუკარი და საჭირო, შეიძლება გაფუჭდეს ისე, რომ ნუ ვეღარ წამოიღო იქიდან ვერაფერი. აი აქვს თუ არა ძვირფირფირტებს განსაკუთრებული შენახვის წესი? კი. უნდა იდგეს ვერტიკალურ მდგომარეობაში აუცილებლად და არ უნდა იყოს სითბოს გამომყოფ რაიმე სიტან ახლოს, ხო? იმიტომ რომ იღუნება. ერთადერთი ის შემდეგაც უბრალოდ აი გაღუნულის მოსმენა აღარ შეიძლება. ეგ არის აი თუ აფუჭებს მზის პირდაპირ ისხები მოხდეთ და როცა დიდი ხანი უნდათ ხოლმე მზეზე და სადმე თქვა აი გამათმობელთან თუ კი აღმოჩნდა ახლოს. ის იბრიცება და ამდენი წლის განმავლობაში მოვიქცეთ აი ყველანაირი გზა წადეთ გასორებს გამორიცხული არ სწორდება. ჭირდება მშრალი, გრილი და ბნელი ადგილი. ბნელი არა. Ну, თხიმზის შოკი არ ჭერდება ასე. ბნელი. პირდაპირი. მზის ხივი. პირდაპირი ხივი არ უნდა მოხდეს. მოსასმენად შეიძლება ცოტა ისეთი უყუდრო გარემო. განათებულად. აი თქვენ დიდი კოლექცია გაქვთ, ხო? ხო არ დაასახელებდით რამდენიმე ფირფიტას, რომელთაც ამაყობთ, აი რომ თქვენ ხართ ამის ფლობელი. კი, აი აქ ხომ არ გაქვს განახოთ. ერთი მაქვს, ყოფთ განსაკუთრებულად. ერთი მაქვს. იცით რა არის, იქ იმდენი იყო, რომ უბრალოდ ვერ იმას ვქენ, ვერ ავარჩიე რა წამომეყო, მაგიტომ ნუ აი ესე ვიღებდი და ვდებდი ჩანთაში. ან შეიძლება აი მე მგონი ვიპოვე. აი ეს ფირფიტა. Led Zeppelin-ის მეორე ალბომი. მე გინახავთ ეგეთ მეორე. არა. არ მინახავთ, მოგიყევით, აბა რა. ბატონო. ეს არის ძალიან იშვიათი. Atlantic. ძალიან იშვიათი გამოცემა. გამოიცა იმ რა თქმა უნდა, გამოიცა იმავე წელს როცა გამოიცა ეს ფირფიტა ინგლისში, დაბეჭდილია თურქეთში. აა და მათ შეცვალეს ყდა. ანუ პირველი გამო პირველ გამოცემებში, პირველი გამოცემები გამოვიდა თურქეთში ამ ყდით. და ნუ არის ძალიან ძნელი მოსაძებნი. ინტერნეტ სივრცეშიც მათ შორის მე უბრალოდ თურქეთში დავდიოდი რაღაც პერიოდი დასასვენებლად და ნუ ყოველთვის ყველა ქალაქში ვიცოდი სად შეიძლებოდა ვინილის მოძიება. ეს თქვენთვის მოულოდნელობა იყო, თქვათ, ეს თურქული ვერსია Led Zeppelin-ის? არა, მოულოდნელი არისო, ვიცოდი, მაგრამ ვერ წარმოვედგინა ვერასდროს თუ კი ეს მექნებოდა მე. აი ამ ყდით. მაგ შესრულ რა თქმა უნდა, აბა ისე ყველა სხვა ჩვეულებრივი ვერსიები მაქვს ყველა ალბომი აბსოლუტურად. არის თუ არა ისეთი ჯგუფი, აი მაგალითად, რომლის მუსიკის მოსმენაც თვლით და აი აუცილებლად ფირფიტაზე ამოსასმენი. ყველა ფირფიტაზე ამოსასმენი 60 ათიანების ბოლომდე. მე ბოლომდე. თელი 70-იანი, რომ თქვენ ნებისმიერი ჟანრი თქვა, ჯაზია, როკი, ყველა მოსასმენია ფირფიტაზე. თუ კი შეკითხვებია, რომ რომელიაც მოსასმენი სუპერა. რადგან ფერა აბსოლუტურად განსხვავებულია. თვითონ ხმაც უფრო ღრმა არის ფირფიტაზე, ან თუ ფირფიტი და არა აქვს ადამიანს, მაშინ იმაზე. ფირფიტაზე.
თქვენ ახსენეთ მოთხოვნა ვთქვათ ხარისხზე და ბგერაზე, ხო? აი მოდი ჩვენ რეალობაში გადმოვიდეთ. თქვენ როგორ შეაფასებით დღეს როგორ არის ჩვენთან ბგერის მოხმარების კულტურა? ასე ძალიან ციკარო. ცუდად ამ ხარ. როდესაც აი პოდით თუ რაღია ციფრული მატარებელი. ხო, აი მე დადიან და შეაფასებ. ნუ ეგ არის უბრალოდ იცით რა. რომ აი რასაც ვაკეთებ მე ვთქვათ მუსიკა იმდენია. ჩვენ არ ქონდა წარმოდგენა ალბათ 1%-ზეც კი ის რაც ხდებოდა მთელ სტუდიაში და ეხლა სამდენი წელია მუსიკას უსმენ, თან სულ უსმენ. მაგრამ არის რაღაც ჯგუფები, რომლებიც არ ვიცი და ნუ ამ წუთას არც მაქვს იმის ფირფიტა ან რაიმე სხვა მატარებელი არის და ნუ მაგიტომ მიწევს როგორც ყველა ადამიანს, შევიდე ინტერნეტში, მოვძებნო ეს ჯგუფი და მოვისმინო. მაქვს ნოუთბუქი. და ნუ როგორ გითხრათ, ეს არის მარტო იმისთვის, რომ მივიღო პირველადი ინფორმაცია. მე თუ აი ამ ჟღერადობაში მომეწონა, ეგ იმას ნიშნავს, რომ ჭირდება მაგის შემდეგ უკვე ამ ჯგუფის ვინილის, თქვათ, ვაკ კონცერტის მოძებნა. საინტერესო მიდგომაა და. Ну, თუ მომეწონა აი მაგ ჟღერადობით, იმდო საშინელება არის. ეგ ვიცი, რომ ვინილს ჩავრთავ, იქნება ფანტასტიკა, ძალიან მაგარი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოყურებელს შევახსენე. ვინილ აკუსტიკის შემოტანისთვის. თამაზ გოშაძე კოლექციონერი გახლდათ C-სტუდიის სტუმარი და ჩვენ დასაუბრებდით საკოლექციო ვინილებზე. ახლა კი შეგიძლიათ იხილოთ აფიშა.